ძალიან მაგარი სპორტული კვირა ჰქონდა ქართველებს, როგორც იცით, რომში გაიმართა ევროპის ჩემპიონატი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში, საიდანაც 4 მედალი წამოვიდეთ, ძმაო. ორი ვერცხლი, ორი ბრინჯაო. ხო, გასაგებია, ოქრო არ იყო. არ იყო ოქრო, მაგრამ ნახე, აი ამ კუთხით შეხედეთ, ძმაო, წინა კვირას ძალოსნებმა იმდენი ოქრო წამოიღეს იქედან, რომ უხერხული იყო. ბიჭო, და ეხა იჯიგრეს რა ბიჭებმა რა, ეხა თან ეხა ამდენი ოქროს მე გამოიპარე ევროკავშირიდან, რომიდან, რაღაცა, ნუ მე მგონი რომ სწორად მოიქცენ ჩვენი ბიჭები რა. თან ბიჭო ეხა წარმოვიდგინე, რომში იმდენჯერ მოისმინეს ამ იტალიელებმა საქართველოს ჰიმნი, ხო? იტალიურ ჩარტებში ტრიალებს უკვე პირველ მეორე ადგილზეა სულ რა, და თან ბიჭო ეხა დაგვირეკეს ევროკავშირიდან და ბიჭო ზოგიერთ იტალიელს თულმე თავის ჰიმნი გონია უკვე ეს, და ბიჭო რა, რას გიშვებითო კაცო, რაღაცა თქვენი ჰიმნია, გეხვეწებითო ცოტა და იჯიგრეს რა ბიჭებმა, აღარ მოიგეს ოქრო რა. ხო, გვინდა ევროკავშირში შესვლა და რაღაცა ნაბიჯი გადავდგით. კარგი. ძუდოში ჩატარდა პარიზის გრანცლემი, სადაც ვარლამ ლიპარტელიანმა თავისთვის ტრადიციული ვერცხლის მედალი მოიპოვა. არაფერი, ძალიან მაგარია, გილოცავ ლიპო მორიგ წარმატებას, მაგრამ ახლა როგორ წააგო, ხო? მე შეშფოთებული ვარ, ძმაო. აღშფოთებულიც ვარ და რა ვიცი, რაც გინდა ის დაარქვით. ყვითელი რისთვის მიცეს? სახიფათო გდება გააკეთაო. ერთი გდება მითხარით თქვენ ჩემა ძუდოში, რომელიც სახიფათო არ არის. ბიჭო, გეთქვათ ძმაო, რომ კარგი ბიჭია ეს ისრაელის წარმომადგენელი, რასვერჩი მართლა კარგი სპორტსმენია და 26 საუკუნოვანი მეგობრობა გაქვთ რაღაცა და ოქრო გავატანოთ, ბიჭო, ეგება ვატანდით, ძმაო. კარგი, ხო? მაგრამ არა უშავს. ლიპო, მე შენი მაინც მჯერა, ყველას მჯერა, მთელ საქართველოს მჯერა და ვიცი რომ ტოკიოს ოლიმპიადაზე ოქრო დაიდება, ძმაო. სხვათა შორის, როგორც იქნა ამ გრან-პრიზე დამარცხდა ტედი რინერი? წარმოიდგინეთ, ხალხო, კაც 10 წელი წაგებული არ ქონდა და საკუთარ ქვეყანაში მოუღო ვიღაცა კოკორომ. აი ეს ახლა როგორი სენსაცია, იცი? ჩვენ რო ფეხბურთში ესპანეთში ესპანეთის ნაკრები დავამარცხეთ. ან ჩვენმა მეზობლებმა სომხებმა რო შექმნან კალათბურთის ნაკრები და აი ახლა ამერიკამ რო ოლიმპიადისთვის შემადგენლობა დაასახელა ნაკრების საკალათბურთო, იმათ რომ მოუგონ. ან ნონა გაფრინდაშვილმა რო ვეტერანთა ტურნირი წააგოს. ახლა კი ფრაზა, რომელსაც მხოლოდ რაგბისტები თუ გვათქვევინებენ ხოლმე. ესპანეთს მოუგეთ და რეიტინგში იტალიას გავასწარით. ქვეგენაცვალეთ ბიჭებო, გილოცავთ. კი გავასწარით ამ იტალიას, ძმაო, მაგრამ ამ 6 ერში მაინც რა გვიღებენ? ჰა? არ გვიღებენ, ძმაო, და აქ თუ დარჩებითო კიდე სადაც ახლა ხართო, აი ვერ განვითარდებითო. ვეღარ გავიგე ხარ, ავხნა, სად წავიდეთ? რა გავაკეთოთ, ბიჭო, რა უნდა ავხნა? თავზე ძალა არ არის. თავს ვერ ვიკლავთ. არც იქინე მიგვიღონ და არც ახალა დავჭე? აჰო, მართლა. წინა გადაცემაში რო გითხარით, ხო გახსოვთ? რუსეთმა განაცხადა, რომ საქართველოსთან მოგება ჩვენი პრიორიტეტი არ არის, უფრო ძლიერ ნაკრებს უნდა მოუგოთ რაგბიო, ხო? მაგ რუსეთმა ბელგიასთანაც წააგო 38-12. კარგი. თემურ ხეძბაიამ კვიპროსის ჩემპიონატის მორიგი მატჩი აუტსაიდერთან წააგო და მატჩის შემდგომ პრესკონფერენციაზე ერთ-ერთ ჟურნალისტს გაუჭედა რა. ჯიბეებიდან ხელი ამოიღეო და ისე მელაპარაკეო, ძმაო. ნახოთ ვიდეო. მე აგუო, მე მინა აგუო. ლეო. ალა მინა იპარკი კი გაფიო ემბოსენო, და ეგო გათუ მე ესე აგუო, ესე მე დოჩერი სტო ძები კი ესე ესპაია. მე მინა მიმართო ახა კვიპროსელებს.
მომის მიდა ძებო. ეხა რისთვისაც თქვენ ქეცბას აკრიტიკებთ, ხო? აი იმ თამაში. არც ერთი ქართველი ძირითადში არ დაუყენებია ძმა, ხო? ეხა რა გინდათ ვერ გავიგე? ეხა კვიპროსელებისგან ქეცბა მესებს ვერ დაბადებს. ხო, ეხა ქართველების გარეშე თუ წააგეთ გაუნკვირდათ რა. საფეხბურთო კლუბ გორის დილას მალაველმა ახალწეულმა 20 წლის ფრანცისკო მადინგამ განაცხადა, რომ საფეხბურთო კლუბ გორის დილასო მე ჩემს კარიერაში სერიოზულ ტრამპლინად გამოვიყენებ. მოკლედ, წარმატებებს უსურვებ მე ამ ბიჭს და თუ გამართლდა მისი მოლოდინები, ხო? მეორე კაცი იქნება ძმაო სოფლიოს ისტორიაში სტალინის მერე, ვინც გორი ტრამპლინად გამოიყენებს. Manchester United-ის ფეხბურთელმა პერეირამ, რომელსაც თურმე ძილის პრობლემები ქონია, მიმართა ჰიპნოზის სპეციალისტს და მეხუთე სეანსის შემდეგ ეს პრობლემა მოეხსნა. ბიჭო, Manchester-ის ფეხბურთელებს დაძინება უნდათ კიდე? სპეციალისტი იპოვე პირიქით, ვინც გამოგაფხიზლებ თქვენ ჩემო. და ბოლოს ჩვენმა ჩოგბურთელმა გოგონებმა დაამარცხეს ჯგუფში ისრაელი, ტუნისი და ფინეთი. აბა! და გაისათ უკვე პირველ ჯგუფში ასპარეზებენ. აა, თქვენ გაიხარეთ. აა, თქვენ გენაცვალეთ. აა, ესე გააგზავნეთ. ახლა ჩემს გადაცემაში ახალი რუბრიკის დროა. მოდი ერთად ვნახოთ სპორტულ მუსიკალური ქუბები. მიყვარს ძმა და მიყვარს ჭამა. გამატარე რა გენაცვალა. ასე არგეს მის გამატარე მეთქი ჩავდიო. თქვენ ჩამოდით ხა? უი მე მეგონა მარტო ჩავდიო. მოდი გენაცვალე ერთად ჩავიდეთ გასა. ჩავდივარ. ავადავარ, ავადა, მოდი სანახავადა. გოხატა გოგო შენი ვარ ხვალა მოგდები და გავხდები პირი შავადა ჯირიმე შენი ჯირიმე ფულიგა ფულიგა თუ ფულიგა შენი ვარ თუ არა დასხვისი ვარ ფულიგა შენი ვარ თუ არა დასხვისი ვარ აკაც მე ვარ იქაც მე ვარ ჩემო ზემრომ ზევარ მზე კონცერტი უნდა უყარდეს დარამთელი ფარა დაკმაზურში დაკმაძალულარეში ეს არის ძოლა წესების გარეშე ტერორს კიწობენ საკუთარ საზღვრებში მიწას გარდევენ ნების გარეშე დაკმაზურში დაკმაძალულარეში ეს არის ძოლა წესების გარეშე არ წახვიდე არ დამტომო შენი სუნთქვა ჩემთვის ყველაფერია. ახლა ჩვენს გადაცემაში სტუმრის დროა. როგორც ყოველთვის ძალიან წარმატებული და გამოჩენილი სტუმარი გვყავს. დღეს ჩვენი სტუმარია კალათბურთელი გიორგი ცინცაძე. რამე მისალმება ხო არ გაქვს კალათბურთელებს? აი ესეთი რაღაცები. ხო, არა? დამთავრე ეს შემდეგ ისწრებს. როგორ ახარ გიო?
კარგად. კაი, ბოლოს იყავი ჩემ გადაცემაში სტუმრად. არც წელი მახსოვს, არც არხი, რომელ აღზრდად. არხი მე მახსოვს და წელი არ მახსოვს. ხო. და იქ რატო დამამახსოვრა და გეტყვი. ნითხარი, აბა რატო დაგამახსოვრა? ჩვენ წინ ყავდა მის საქართველოს კონკურსანტები ერთი 50 გოგო და ანუ მაკედონია. და შენი გადაცემა ნამდვილად არ მახსოვს. ესე იგი, მე ცოტა ნაწყენი ვარ შენზე რა. რა დაგაკელი? ცოტა. დამაკელი რა. ბიჭო, აი ყატარში ხო თამაშობდი შენ ბოლოს? კი. რას გამოიქეცი ბიჭო, ვიფიქრე, ჩავალ სოფლიო ჩემპიონატზე დასარჩენი მექნებათქო. ოი, კოიკა. რაღაცა კოიკა, რაღაცა. მომისმინე ხა, რა ხდება ყატარში, როგორი ხალხია? როგორი ჩემპიონატი აქვთ? ცხოვრება კარგი არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ამ კლიმატური პირობები ძალიან კარგია. თან ისე მიწევდა ხოლმე, რომ სეზონი იწყება ოქტომბერში, ანუ ოქტომბერში მივიდიოდი ხოლმე, თავდება მაისის დასაწყისში. ანუ უკვე ანუ იქ რო ძალიან მაგარი სიცხეები არის, იმ დროს მოვდივარ აქეთ, როდესაც ჩვენთან კაი ტემპერატურაა და როდესაც ჩვენთან ცივა ხოლმე, მივიდიოდი ორი წელი ეგრე გამატარე, ანუ საერთოდ ზამთარი ვაში არ მიგზია. ანუ კურორტზე იყავი პრაქტიკულად. ხო, თქვენ ქვეყნებში რომ ვიფრინავენ ხოლმე, დაახლოებით ეგრე გამა. ანუ ფინველ მერცხალი იყავ. ბუ, ბუ, ბუ. ხო, რა. რა ვიცი, ცხოვრება კარგი არის. გართობაც არის, ანუ ასე შეიძლება ესე თქოს, მაღალი დონე არის ცხოვრების, ყველაფერი კარგი არის. კალათბურთის დონეზე შეიძლება ითქვას, რომ ანუ ამ რეგიონში, ამ გალფის ქვეყნებში საუკეთესო ლიგა აქვთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ხა ევროპის დონეს და ამერიკის დონესაც ჩამოვარდება, კი. ევროპის ამერიკისაც ჩამოვარდება. როგორ უნდა გეთქვა, იცი? ამ სპორტსმენებს ბიჭო ვერ გასწავლეთ თავის ისა წარმოჩენა და თვით რეკლამა რა. დაბალი დონე იყო, მე რო ჩავედი ამ ახალდა. სხვადასხვა ჩემ გუნდში ეგრე იყო ზუსტად. ხო, ჩემი გუნდი იყო ბოლოა, ანუ მოწინავე ბოლო ადგილოსანი იყო. აჰა. და მე და მიშაბერი კიდე ერთი ქართველი ბიჭი თამაშობდი. შენ და მიშა ერთად თამაშობდი. შვილი. ჩვენ რო ჩავედით ჩარშან, ჩემპიონები გავხდეთ და წელსაც, ანუ მე რო წამოვედი, გუნდი მეორე ადგილზე იყო. ეხა აქვთ ნახევარფინალი და ფინალი ექნებათ უკვე სანაკრებო. აი ხას პლეიოფებია, ხო? როგორც. კი, ოღონდ ნაკრების თამაშია. მიშა ახსენე ბერიშვილი და შენ და მიშა ხელფასს როგორ იღებდით? პირდაპირ ბენზინს გაძლევდნენ თუ კუპიურებს? არა, მაგდენი ბენზინს რა წამოიღებდა? ბენზინი ღირს ძანია, ფიქრობ, ანუ ხა. ხო, გასაგებია. ანუ ღირდა რამდენად ვავსებდი ხოლმე ბაქს გეტყვი. $13 ვავსებდი ხოლმე თლიან ბაქს. რას ლაბარაკ? ე. საქართველოს ნაკრებზე ვისაუბროთ, საკალათბურთო ნაკრებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, 2021 წელს 2021 წლის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო მატჩებისთვის მემზადებით, ნუ გასულები ვართ მაინც ევრობასკეტზე, იმიტომ რომ მასპინძლები ვართ ერთ-ერთი, მაგრამ ხო, ფიბამ გადაწყვიტა რომ მაინც ვითამაშოთ, რაც ძალიან კარგია. იმიტომ რომ პრაქტიკა შეგვიძლია, ტაქტიკა, გამოცდილება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. გადახალისებულია ძალიან შემადგენლობა. შენ შერმადინი და მაკფადენი ხართ, მარტო ძველი შემადგენლობიდან ხო თუ აღწევა? არა, არიან ბიჭები, ხა ბურჯანაძეც არის. არა, ვიღაცები არიან, მაგრამ სხვათაშორის რო ჩავხედე, ერთი ხუთი გვარი მე არ მეცნო, ანუ შენ და მიხარია ეგ, იმიტომ რომ კარგი არის თუ ახალი სახეები ჩდებიან და არის რეალურად იმის საშუალება, რომ ახალი თაობა წამოვიდეს და ნაკრებისთვის მზად არიან, ძალიან კარგი არის. ამიტომ მივესალმები, აგერ მივალ 16-ში ვარჯიშზე და გავიცნო პირადად. კარგი, ნუ შვეიცარიას დავანებოთ თავი. კი, არაფერს არ ვერჩი. აბა შვეიცარიას ვეპარაკო. და სერვეს დავანებოთ თავი. აუ შე სერბეთმა დაგვანებოს თავი. სერბეთმა შეგვეშვა სერბეთი. ნუ შვეიცარიასთან ფავორიტები ვართ ახლა. ხო, წესით უნდა მოვიგოთ. ხო, ნუ, კი. წესით. კი. უნდა მოვიგოთ. კარგი, ამიტომ გეუბნები დავანებოთ თავი, თქო. ხო, სერბეთთან ეხა ბევრი რამე გვაკავშირებს, კაცო. დავიწყოთ. არა, ეგრეც არ არის, ანუ ეს რო ცალცა. არა, ფავორიტები ვართ. ფავორიტები ვართ. და გეგმავთ მოგებას. მოდი, კაი, ასე უფრო სწორია რა ვთქვა. რასაც სერბეთზე ვერ იტყვი ახლა, სერბეთთან. მე სერბეთთანაც გეგმავ. მე სხვათაშორის სერბეთთან დადებითი ისა მაგ ბალანსი. პირადად შე. პირადად მე. სამჯერ მაგ ნათამაშები და ორჯერ მოგებული მაგ. ამიტომ ეშინოდა დიმათ. დიმათ ეშინოდა. დიმათ რო ჩაღე ცინცაძე არისო. ოო. დაგვერხაო მე მგონი. აა კოკოშკოვია ხო იმათ იმწვრთნელი? კი, იგორია. სერბეთის იგორა, ჩვენი. ჩვენი იგორა. ჩვენი იგორა. აგ გაითქვა სახელი. ეხლა ისე რა, მე მაგალითად აი შენი და კოკოშკოვის შეხვედრის დროს კინოფილმი ფესვებიდან მუსიკას ჩავრთავდი. სხვათაშორის მე ძალიან პატივს ვიგორს და ანუ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ანუ
დადებითი პიროვნება არის, ვინც კალათბურთში საერთოდ შემხვედრია, აი ამ სფეროში, ვინც ყველანაირად, ნუ აი არა, არ ვიცი, ეგეთი დადებითი. შენ კარგად გიცნობს. კი. ვის დააყენებს შენ წინააღმდეგ, როგორ გონია? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ სხვადასხვას მაინტერესებს, ხო? ანუ ეგეც ხო რაღაცნაირად საინტერესო არის, 8 წელი იყო ჩვენი ნაკრების წნელი, ალბათ მოხარშულს მიცნობს და ისიც საინტერესოა რა ტაქტიკას სიტყვაზე დამისპირისპირებს. ეხა ეგრეც არ არის რომ რითი გამაჩეროს და რაღაცა დღეს არ ძინავს და ჩვენცაც რაღაც პონჩი საინტერესო არის რა, რომ აი რა რაიმებს ხრიკებს მიმართავს, თორე ისე რას გამაჩერებს. არა, რას გამაჩერებს. ვიცი რა, სერბებს მე ქომაგობდი ხოლმე, მაგრამ ახლა აღარ ქომაგობ და არ მინდა რომ ევრობასკეტი მოიგონ. ნახე, რატო გეტყვი? გეტყვი. ამ კოკოშკოვა ხო სლოვენიელებს მოაგებინა ეს ევრობასკეტი. ეხა წავიდა სერბეთის ნაკრებში. ამ სერბებითაც რომ მოიგოს ეს ევრობასკეტი. ჩვენზე იყვიან. ანუ რა გამოდის რომ ჩვენ არ ვარგივართ, ხო? ხო, რაღაც მე არ ვიტყოდი ჩვენ არ ვარგივართ. მე ანუ კი რაღაც თავის გამართლებას თავი გამომდის, მაგრამ ჩვენ აი ძალიან უიღბლო გუნდი გამოდივართ, მაგრამ დასკვნით ეტაპზე უკვე, როცა ევროპის ჩემპიონატს გავდივართ, ყველაფერი კარგად არის, მივედით ევროპის ჩემპიონატ მოვიდა და ბრახ ერთი დაიმტრევა, ბრახ მეორე დაიმტრევა და ბოლოს რა ვირჩებით ხოლმე ლიდერების გარეშე და ხო კი გამოდის ხალხს თავის მართლების მაგდაგვარი, მაგრამ ბოლო ევრობასკეტი ძალიან მაგრა დავიწყეთ, ლიტვას მოუგეთ, რას ლაპარაკობ, მაგრამ მერე ნელა ნელა ხო ეს გერმანიები და ვიღაცეები გამოგვეჩხინები არიან ეგე, მაგ გერმანიამ კიდე. შენ ახალი დარბაზი რო შენდება კალათბურთის, იცი? სმენია. ჩემი დამსახურებაა. თუ არა შენდება, ეგე ჩემი დამსახურება იქნება? რო აშენდება? რო აშენდება ჩემი დამსახურება, ეს იცი სპორტ შოუს მაყურებელმა, რომ მე მაგრამ ნუ აი кай ხანი დამჭირდა რა. არა? кай ხანი დამჭირდა, რომ აშენეთ, აშენეთ, აშენეთ. ბიჭო, ერთი იარუსი მაინც მომიტეხეს. ეხა ერთი იარუსი არა, თუ აშენდება ერთი იარუსი არა უშავ. ა შენ თავობას მინდა დაუბრუნდე, შენ კი აგძელებ თამაში და იმედი მაქვს კიდე ითამაშებ დიდი ხანი ნაკრებში, მაგრამ ნუ მაინც ის თავობა ხარ ხო, რომელმაც პირველმა მიაღწია იმ შედეგს, რასაც ყველა ველოდებოდით. აი როგორ გონია, მაინც მაქსიმუმი მაინც ვერ დადეთ, აი თქვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ხო? ვერა, ვერა და მე ვიტყოდი რომ ეს თავობა ის იყო, რომელმაც ანუ ეს საქართველოს ნაკრებს სახელი გაუთქვა და ისეთ სახელი არის დღეს სიტყვაზე საქართველოს ნაკრები ევროპაში, რომ ანუ ვიღაცა რომ ადრე გვეთამაშებოდა 15 წლის წინ, ანუ რაღაც აი მეორე ხარისხოვანი ჯერ იქნა დავწყოთ ბელიგაში ვთამაშობდით სანაკრებო ის რო გავიდა რო შემოვიდა. მე მახსოვს ლუქსემბურგის ნაკრები ჩამოვიდა. ბ დივიზიონში ვთამაშობდით და ეხა აშშ ვთამაშობდით და ანუ ხა ისეთი რაღაცა არის, ეხა ლიტვას რო უგებ, სერბეთს რო უგებ. ევრობასკეტზე გავდივართ რაცო ასლაბარო. ეგეთ გუნდებს რო უგებ, ანუ ეს შემთხვევით ვერ ხერხდება ხო? ხო ხდები და აი ეგ მოახერხეთ რომ ჩვენ ნაკრებს რაღაც აი რაღაც დავამკვიდრეთ რომ ეს საქართველოს ნაკრები ის საქართველო არ არის და მე დაგეთანხმე მაგაში რომ მე პირადად მჯერა რომ ამ ნაკრებს ანუ თავის პოტენციალით შეეძლო ძალიან დიდი შედეგები მიაღწია, მაგრამ კიდევ იმას დავუბრუნეთ რომ სუ ტრავმების სუ რაღაც ტრავმა სუ რაღაცა სუ ისა აი შენ სუ მაინტერესებდა აი საქართველოს ნაკრებში ყველაზე მაგარი ვინ იყო PlayStation-ის კალათბურთში? არ ვიცი, სიმართლე გითხრა, ალბათ ქართველებიდან, ნუ ისინიც ქართველები არიან ინდიაში, მაგრამ ზოგადად აი ანუ ამ ანუ ეხა შეიძლება გითხრა, რომ მაკფადენი გიგებდათ ყველას? მაკფადენი PlayStation-ში? დიქსონი იყო, რავი, მე დაფრინავდა. მე საერთოდ არ მიყვარს, მე ფეგბურთი მიყვარს PlayStation-ზე და კალათბურთი არ მიყვარს, იმიტომ რომ ნახე რატო არ მიყვარს. ერთი ორ ჯერ, ანუ ისეთმა ადამიანმა მომიგო კომპიუტერში კალათბურთი, რომ ანუ იმას რეალურად ვერ უნდა მომიგოს. და ესე იგი იმ თამაში არის რაღაც ხარვეზე, რომ ის მე მიიგებს. და ამიტომ აღარ ვთამაშობ რა. არ მიყვარს ახლა. ფეგბურთში რომ მომიგოს არაოჯახს ხან ახლა. არ დარდობ. ხო, მაგრამ მანაც ვერ მიიგებს, სხვათაშორის ძალიან კარგი ვთამაშობ. შევიხედოთ ახლა კიდე შიდა სამზარეულოში და აი ნაკრებში ყველაზე მაგარი იუმორი გზნობა ვის აქვს? ნაკრებში ცხიტიშვილს. ხო, კი, ძალიან მაგარი იუმორის გზნობა აქვს. მაგალითად, რამე ხوار შეგიძლია რომ გაიხსენო?
ფარღალავარო იყო თუ გახსოვთ ნაკრებში ადრე ანუ ისიც ძალიან ძალიან სასაცილო ბიჭი იყო ფარღალავაზე მოყვების ხოთ შორის მოყვები ფარღალავაზე არეწკინე პირველად მოხდა 2011 ჩვენ რომ მოხდით პირველად ეგეც მოხდა პირველად საერთოდ ნაკრებში მოხდა პირველად და ეგრევე ევროპის ჩემპიონატზე და მოიხსენებათ ანუ ხუთი თამაში არის ხო ჯგუფში და პირველ თამად ცოტა ისე დაბნეული ბიჭი არის იყო ბავშვობაში და პირველ თამაში დარჩა ბოტასები მეორე თამაშზე დარჩა ფორმა და მეოთხე თუ მეხუთე თამაშზე კიდე ბოტასები დარჩა. და ბოლოს არ ვიცი ერთი. და მე სასაცილო იყო ეს რაღაც მაგ იმაზე რომ გავედით საკმაოდ სოლიდური ისენი ჩაგვერიცხა რა ქვია ესე ვთქვა პრემიები. პრემიები. კი. და ეს ხუმრობდა ხოლმე ბანკიდან მეკან ბატონო ماشي რაღაც გაურკვეველი თანხა ჩაგერიცხეს და ორდანით ორდანით თუ შეიძლება იმედი არ ეწყინება რომ მოვყევი ესე იგი გოგა ბითაძეს უნდა შევეხოთ კი ბატონო აუ ამ ინდიანას კაცო რა ნერვებს მიშლის ეს ინდიანა მე ნერვებს მიშლის რაღა დაგიმალოთ და აი ძალიან ბრაზობ იმიტომ რომ ხანდახან არ მესმის ხოლმე ამ ეს NBA კი მაგარია და მაგრები არიან კი გავიგეთ მაგრამ აი კი ბატონო ხანდახან აი ისეთ მოთამაშეებს არაძლევენ ხოლმე შანსს რომ აი მართლა არ მესმის თან მე ხა აი რო ეთამაშა და რაღაც ვერ ეთამაშა რამდენი გამიცეს იმდენი სტატისტიკა დადო ხო ფაქტია რაღაც უნდა ერთი წელი შე რატონა შეეჩო ბიჭი გამოვიდა რავი მაგრა ეთამაშა რაც ეთამაშა ყველაფერი მაგრა ეთამაშა და თან ახლა სიმართლე რო გითხრა ვინც არის მაგის რეალურად კონკურენტი გოგა ბევრად მირჩევნია მე პირადად მირჩევნია და ალბათ მეც არა ანუ რაღაც იმიტომ არა რომ ქართველია ხო აშკარად უკეთესი კი აშკარად უკეთესია უბრალოდ ის რაღაც ფრენჩაიზ პლეიერი არის და ნუ აქ თავის რაღაცა ეძია ხო რაღაც მაგრამ არა უშავს მოვად რო გოგა იქნება კი მე დარწმუნებული ვარ რომ გოგას ვისაუბრებ თავ გოგას ძალიან მაგარი კარიერა ექნება დარწმუნებული კი დარწმუნებული ვარ მეც ამაში შერმადინმა რა თქვა იცი შენზე მომიშვიდე სიმართლის თქმა ხო მოსულა ხო მოსულა ხოლოც სიმართლე სიმართლის თქმა ბოზობა ხო არა არა, გააჩნია სადიტყვი. არა, აგ მე და შენ, ვინ გიყურებს ერთ შეიჭერი. ქვის რაში ვაინტერესებს. აბა რა. შენ კიდე მოვლენ იგიყურებენ და მე რაო, აბა შენ. მომის შეკრებებზე რო ვიყავითო. ო. მე ვთქარი, აი რა რამე დისკომფორტი გქონია მეთქი, რომ აი მიდიხარ. კიო, ბა, სერიოზული დისკომფორტი მაქვს ზოგ სასტუმროშიო, პატარა საწოლებია ძალიანო, რა. და აი ვერ ვეტევი რაღაცა, ცინცაძეს რა ენაღლება სავარძელში იძინებდა. ანუ ეგ დისკომფორტი მქონდა ხოლმე მეც. სიმა იმას რა ენაღლება სავარძელშიც კი იძინებს, ხაი. დავამძიმებ უფრო. სავარძელშიც კი იძინებსო. კი თუ მეძინება, აი, რავი, ეს დამდგარიც დავიძინებ, ვაფშე არ ამაკ პრობლემა. ანუ არ წყენია ეს, თქო. არა, კაცო, რატო რასაწყენია ეგარი, კაცო. შერმოს ეკნებოდა ეხა 2016-ია, რამის ხო? მეორეა ქვეყანაში სიმაღლეში და რა. წარმოიდგინე, რა მაგარია ქვეყანაში ხარ მეორე. ან მეორე რო ხარ არ არის მაგარი, მაგრამ მაინც რო იცი რომ მეორე რაღაცაში მეორე ხარ. შეიძლება ვინ არის მაგაზე მაღალი? აი ათუაშვილი რო იყო ის მაღაზე მაღალი. რამდენია ათუაშვილი? 2 და 2.24-ია. 24 ო, ეს არის მეორე. ის აი რა შენ იცი მეორე რაში ხარ ქვეყანაში? მე? აი ხო არ იცის. მე იცის. კარგი. ახლა მე შენ განახებ რამდენიმე ვიდეოს. დავა. შენი მონაწილეობით, რა თქმა უნდა. ხო. და რაც კომენტარი რო გავაკეთოთ რო აბა აი რეალურად რა მოხდა რა? ანუ ჩვენ ჩვენი ვერსიები გვაქვს და შენ გითხარი რეალურად რა მოხდა. დავიწყეთ. მიდი აბა. აა ეს ვიცი. წავიდა. Sensate Aliu pass. აი ხარი. ეს სამი სიტუაცია. აკ მე მგონი ვიკას კადრი იქნება მერე. გაფიცებს სამხულიანს ესროდი. არა, კაცო, რა სამხულიანს ესროდი. აქ ხა ვიკას კადრი არის, მე მგონი ყველაფერი შანსი მაგკაცი. ეს არის ჩვენი ცნობილი. ზაზასას მაგარი რეაქცია ქონდა. ეს არის ჩვენი ცნობილი ალეუპი, რომელსაც მე დავიკავაკეთებდით ხოლმე. ბევრი წლების განმავლობაში, კი. და
უბრალოდ ეხა ეს ისე მოხდა რომ ძალიან კარგად ავაგდე ისე რომ მე თვითონ ჩავაგდე ეს ნამეტანი კაი გამოვიდა ახლა ახსენეთ თქვენი საფირმო ალეჰუპი და აი ხლა ვნახოთ რეალურად შეცთომის გარეშე ალეჰუპი ანუ სამხულიანი და ვარქმევდი მას შეცთომა სამხულიანი რო არ واردება ისეთი აბა მე ის ვერსია უფრო მომწონს ხოლმე კი მე რო ვაგდებ სამი კი ჩვენც ის უფრო მოგვეწონა ეს უფრო სანახაობრივად უკეთესია. ეს ძალიან მაგარია, მაგრამ იქ ის სამხულიანი იყო. რა თქმა უნდა, ის ჩვენ მოგვეწონა. აქ ნახე როგორ არის, აქ ორი კაცია კმაყოფილი. მე რო პასვაძლევ და ის რო ბურცაგდებს. იქ მარტო მე ვარ კმაყოფილი. მარტო მე ვაგდე. სამხულიანი ჩააგდე. ხო არა, ეს მართლა ძალიან მაგარია, ალეკუბა. კარგი, და ის ჩემი საყვარელი ვიდეო თუ შეიძლება იმას გავაგრძელებ ხა სიმართლის თქმა რო ხო. მანუ ჩარმა თქვა ერთ-ერთ შოუში. რო ბიჭო, კიო, მაგარი პასი იყო, მაგრამ მე როარ ჩამეგდო რა ეშველებოდაო. ეგეც არის, ძალიან მაგრა გამიტყდებოდა სიმართლე. მართლა ძალიან მაგრა გამიტყდებოდა და დაჟე არც მინდა წარმოვიდგინო, იქით თოკო არის გახსნელი აბსოლუტურად ის რას მიზავდა, ან ეგ ის რა გამეფუჭებინა. სწორი, ამას როარ ჩაიგო, მაგრამ რამზე არ დავდო. ძალიან პატარა ასაკიდან ხარ ლეგიონერი. ხო. შენ რამდენი წლის იყავი პირველად რო წახვედი სათამაშოდ? 16 17 16-ს აღარ მახსოვს 16 17 აი ხა მითხარი მოვლი ლიგა აქვს ქვეყნები აი უცნაური არ დაგმართლია არ სად უცნაური რაღაცა რო აი უცნაური დამემართა კი ესტონეთში დამემართა უცნაური რა ხო ანუ ესე იგი მოგიხსენებათ ანუ ლუდი დავლიე ბარში ვიყავით ლუდი დავლიე და მოვიდა ძალიან დიდი თოვლი ანუ ლუდი დავლიე ერთი ბაკალი მქონდა დალეული და წამოვედი სახლში ძალიან დიდი თოვლი მოვიდა რა ეს თოლი რომ მოვიდა რაღაც მოსახვევში ხა თან საქართველოსში გაზდნა ხა თოლში წარება ნამდვილად არ ვიცოდი რა და მოსახვევში მანქანა პოსტად ეს წაიღო და რაღაც იმას გზის საგზაო ნიშანს დავეჯახე და ეს გადაიღუნა ეს საგზაო ნიშანი ამასობაში აპოსტა ვერ გამოვედი იქიდან ღრმა ჩავარდა მანქანა და ვეღარ გამოვედი ამასობაში მოვიდა პოლიცია მოვიდა ის აურა ქვია ჩამაბერინეს ამოაგდო რაღაც 00000000 იმდენი ხანი იძახთა 0-ს ბოლოს მეთქი ბოლოში რა წერია მეც და 0-ს რაღაც 1 რაღაცა 1-იო და ამის გამო ატყდა იქ თელისა და ნუ რა თქმა იმიტომ რომ ესტონეთში რაღაც პოპულარულია სპორტსმენი ვიყავი ატყდა თელი პრესა ისა ო რო ნასვა მიიჯდაო ხო ნასვა მიიჯდა ესაო ისაო და აგას მოგვიწია გასვლაზე თამაში ქონდა რა შვეიცარიაში წავედი თამაშზე და ჩამოვედით და რო ჩამოფრინდით აეროპორტში ხვდება ერთი 300 ჟურნალისტი აი ხო გინახა და ბექემი რო სადღაც ჩავა და აი რა ვიცი ყველა რო აშუქებს და რა ვიცი მე ყველაზე მაგარი ჰოლივუდის ვარსკვლავი რო სადმე ჩავა და რა სიტყვით თქვენ ამ შემთხვევაზეო და მეთქი რა შემთხვევაზე მეთქი ყოველ გაგიზდით მეთქი რა რაღაც საგზაო ნიშანი და ამის მერე რავი ბოდიშები მახტევინეს ბავშვებს ბოდიში იმას ბოდიში ამას ბოდიში მე ვიდექი და ესე დაწერილ ტექსტებს ვკითხულობდი რომ ბავშვებო დიდი ბოდიში რომ მეც ვიხდიდი ბოდიშას ხალხში რომ დადიოდ გამარჯვა ბოდიშით ბოდიში იმპრეს თქვენ იმპრეს მე ისავარ აი ისე რომ მაპატიეთ რავი მეთქი არ ვიცი ა მოიდანს წარმოიდგინე ხა შეხვედი სადმე პაპში დალიე მართლა ბევრი ხო მანქანით არა ხარ ბოდიშებს არავის არ უხდი ხო ეგრო გამოდი ხარ კარგად შეზარხო შემული კაი ხასიათი და ჯერ ხვდება მაკალები და მერე მაჩულისი აი რა რეაქცია გექნება ეგ ისეთ ხალხს ჩამოთვალე ხო აი кошმარებში რო გესიზღრები ვიღაცა რო მოგზდებს და კლავს და რაღაცა აი ეგეთი რო გაქცევა რო გინდა და რო ვერ გაღარბი ხარ ხო და ეს რო კინა სამიანს გესურის და რაღაც ეგ ხო არა მაგრამ მაინც მაჩულის ძალიან დიდი ხანია ვიცნობ ბავშვობიდან მან მეგობრობთ კიდევაც და მე რამ გაამდგამიას აი არის ის მეგობრობა და მაგაზე მაგარი თამაში ცხოვრებაში არ უთამაშია მაჩულის ცხოვრებაში მაგაზე არც ბავშვობაში არც და არც მე რაღარი თამაშებს კიდე მაგაშიც დარწმუნებული ვარ მაგაზე მაგარი არ უთამაშია ნუ არის ხოლმე რა თან ახა იქ ისეთ ბურთებს აგდებს რომ არ ვიცი რა ზემოდან იყო რა მე სამწუხაროდ მაგ დროს სამატყოფოში ვიყავი ფეხს უკვე მაგ დროს ჯვარედინა მქონდა გაწყვეტილი მეორე მეოთხეში გავიწყვეტა ჯვარედინა
ეგ ზვარდინის გაწყოთა სხვათა შორის. ანუ ჩემი ის არის, ანუ სუ სიმულიანტო, იმიტომ რომ რაღაც ჯარი მაუკიდო, იქ თუ 4 გუნდური აქვს, უკვე შემდეგ ჯარი ხო ყველა სროლა და აჰა. აი იქ იწება ჩემი აი ოსკარს მაძლევენ ხოლმე ბოლოს. რო დავიწებ ხომ და აი პატარა შეხებაზეც ა ა და მანდაც ფეხი, ანუ ჯვარედინი იოგი ხო იხსენებათ, ყველაზე ერთ-ერთი რთული ტრავმა არის კალალბურჩი და მანდაც ეგრე გავაფორმე ჯარიმა და ჯვარედინი გავიწყვიტე. ის მოთამაშეები გვერდზე ვინც მომყვებოდა, ესე შევიდა, მე ვაბშე არაფერ შუაში არა ვარ და მე გვაგდივარ ხო რაღაც ფეხი რეალურად ანუ გვერდზე გამივიდა, გამოდი, იმიტომ რომ ჯარიმა ამეკე 10 მინუტა ის ჯარიმა. ისედაც მიდიოდი ჩვენთვის მატარებდა, მე მგონი ეს ვაბშე და ჯვარედინა გავიწყდა ერთი წელიწადი ვეღარ გაფორმებაზე. გაფორმებაზე ერთი წელიწადი ვეღარ ვითამაშე კალათბურთი. გიო, საქართველოს ჩემპიონატში გითამაშია შენ? კი, კაცო, რამოდენიმე გუნდში მითამაშე და ქუთაისშიც გითამაშია. ქუთაისშიც, აი კაკას ქუთაისში გეტყვი, ერთი რაღაცა იყო, სანასაცილო. აქსენი. რო ჩავედი ამ ქუთაისის გუნდში, ნუ გასახტელი რაღაც. პატარა გასახტელი იყო რა და ყველას თავის ადგილი ჰქონდა და იქ ერთი ქვა დევს იმ ქვასაც თავის ადგილი აქვს რა ესე დევს რაღაც რიყის ქვა დევს გასახტელში ხა აი ხა ხო დევს ალბათ რა ვიღაცას რაღაცა სჭირდება არ ვიცი რო ვკითხულობ ხოლმე ერთმა არ ვიცი ეს ახალი ჩამოსულიყო არ ვიცი და სულ რაღაცებს გადაავდი ხოლმე და თურმე ეს ახალი წელი მოვიდა რა და ცნელი გვეუბნება რომ ისაო რა ქვია აი ხა ახალი წლების წინო აიწონეთო და მე ახალი წლების მე კიდე უნდა აიწონო და მომატებული რამდენიც გექნებათო რაღაც ან და წავიდა ვარჯიში. უცბად ეს შენი რიყის ქვა სადამ უშავდა. სასწორზე მოდია ჯიბეში იდებენ ამ რიყის ქვას. ახალი წელს. და ამეთი იწონებიან. ახალი წლების მე რომ ამ რიყის ქვას ისევ დადებენ. და იგივე წონაზე არა. ხო და იგივე წონა ხა. შენს გააკეთე აღიარე. არა მე მერე მივხვდი ამ გამი სად არის ყველა დაიწყეს მოდება მეთქი თურმე ეს ჩეულებრივი გუნდის წევრი ყოფილა ეს რიყის ქვა აგორი საჭირო ყოფილა ძალიან დიდი მადლობა გიორგი მე მინდა წარმატებები გისურვოთ მოკლედ უახლოესი ორი მატჩი მე რა რო შეიძლება არ წყვეტთ ეს არაფერს სატურნირო თვალსაზრისით გასულები ვართ ევროპასკენზე მაგრამ მაინც ორივე მატჩი გამარჯვებას გისურვებთ და იმ კომბინაციების დამუშავებას, რომელიც მერე ევრობასკეტზე გამოგადგებათ, რომ ითამაშებთ ჩემაშენებულ დარბაზში. შეგენაცვალა. გიორგი ცინცაძე იყო ჩემი სტუმარი. და ბოლოს, უახლოვდა დასასრულს გადაცემა, როგორც მიხვდით, მაგრამ ტკბილი ლუკმა მაინც მაქვს თქვენთვის შემონახული. ესპანეთის საკალათბურთო სეზონის წლის საუკეთესო კალათბურთელი გახდა თოკო შენგელი, ანუ წლის გიგანტი. წლის გიგანტი. რაღაც აღარ ხდება. თოკო დაფრინავს. შერმადინი დაფრინავს. ეს კალათბურთის დარბაზის ამბავი მოვაგვარე. რატომ აქ დაუკმაყოფილებლობის გზნობა? რაღაცა გამომრჩა? რა დამრჩა კიდე? ერთი ინდიანა ამიკრიფე ბიჭო. ვინა ბიჭო? ჩემ გოგას არ ათამაშებენ ეგენი, ხა დავრეკავ მაგას.